წერე გეო. აა ქვემო. აი League of Legends რო წერია მაგის ქვემოთ. მან დაჭირე გეო. G E O. გეო დაჭირა და ისა subscribe მერე. Subscribe. ხო. მოიცადე ხა თქვენ სტრიმზე შემოვალ და ის გამხადეთ, რა ქვია. საბედნიეროდ კაი სტრიმია. აი ცა შემოდივა. და ოი ხო, ეხა უნდა დავასუბსკრაიბო. ბუბუ. აი ცა სს აა მოიცა, მოიცა. ეხა და თქვენ ლაივზე შემოვედი, ერთი ვიღაც უყურებს. მოიცა, მოიცა, ხმას ჩაუწია რა საშინელება. ჰა და ეხა გამხადეთ ის, რა ქვია, მოდერატორი. ხო დავწერე, გვერდზე მიდი, გვერდზე, გვერდზე, გვერდზე. აი მან. და სუდაბლა ჩამოდი, სეთას. ხო, ეგარი, ეგარი. ეხა იმიტომ რომ გავაკონტროლო ჩათი ამ უძდელობაზე. და ვქიქავ ეგრევე ყველას. სამი subscriber-ი ყავს, ბუბუ. ვიდი ხელ League of Legends-ი. ვი ჩაწერე ხა იგივე. გამარჯობათ მეგობრებო და მოგესალმები ჩვენ სტრიმზე. აუჩ. ჩემი აკაუნთი მოგცეთ? საერთოდ გინა შევქმნა? ისა სიგნალ ნაუს დააჭირე. და ეგ მომწერე Skype-ში, მაგის აკაუნტი, ის რა ქვია იმას? ხო, ლინკი, ლინკი მომეცი ამ Skype-ში. შეიძლება ზოგი მიცნობდეს GK Lord-ით ან Game HTT. ორი ვიუერი ყავს. მე გასული ვარ თქვენი სტრიმიდან. ანუ ვიღაც სწორი გიყურებთ. მოიცი ახლა გაკეთებთ აკაუნტს და მოვდეთ. ჩემ აკაუნტს მოგცენდით, მაგრამ მე ვარ ვითამაშობ. მოიცი. Username-ი იყოს მე ბუბუს აკაუნტზე უკვე შევედი. ეხლა მოიცა გიყენებ. ხო. მოიცა და დავიმახსოვრო. ეხლა გამოგიგზავნით სახელებს და რაც. არა, მე სტრიმზე ნახავენ, მოიცა. მოკლედ ჰასა ოიცა ჰა სახელიე. ეხა ამოწიე ეს Skype-ი, Skype-ი. Skype-ი კი არა, რითიც სტრიმავ ამოწიე. Open broadcast-ი ამოწიე, რითიც სტრიმავე. და გვერდზე დაამატე Add scene. აი გვერდზე, მანდ. ხო, პლუს დააჭირე. და ოკეი, ოკეი. სო ეხა გაშავდა. ეხა ვერავინ ვერ დაინახავს. აი ეხა მოგწერ პაროლს. აი პირველი არის username, მეორე არის bububu1.
მესამე არის ბუბუბუბუ 2, მეოთხე არის ბუბუბუბუ 4. 4-ვე უზერნეიმი არის. ვიცა? არა, არა, ეს პირველი ლოგინში დაწერე. მოიცა, ჯერ არა. Play for free. არა, სწორია. მოიცადე? აჰა, მოიცა, ეს იყოს, აი. ეს იყოს username-ი, რაც გამიგზავნე. ხო, 2 წელი. он ჯერ არ ჩაწერო. არა, ბიჭო, მე უკვე გაგიკეთეთ აკაუნთი. აჰა, ხო, აი, რაც მოგწერე ყველაფერი არის, ის ბუბუნა 1 არ არის. ანუ ბუბუნა არის. ხო, ეგ. პაროლი ის რაც მოგწერე, ეს პაროლია. ბოლში რომ მოგწერა. ბიჭო, ნუ ამბობს, რომელზე გადის. ერთან ბუბუნა 1 2 3 ბუბუნა რომ მოგწერე, ეგ არის ბოლოს username-ი. და ზემოთ რო წერია, ეს პაროლია და გვერდზე რა წერია, ეგაა პაროლი. აღონ ჩუმოაშორე. რა თქვი? რა? აი, და League of Legends, ხო, ხო. არა, სწორია. მოიცადე, ორთამი არაფერი არ ქნა ეგ რეკომენდს. აუი, მეტი არ შემიქნია რა. ორთამი. რა? ამერ ისე ჩამოვიდე გაგიჟდი. ორთა მაშინ დაგეხმარებით. ეხა ეს სცენე რო არის, ეგ გამორთე. ოპენ ბროდკასტი, ეს სულ გამორთე? ეხა ეს სცენე ის წაშალე. ხო. ხა, ეგ არის. ეხა პაროლი და იმეილი ჩაწერა. ორთამი თავიდან ჩაწერე. რას გეუბნება? ორთამი. აა, მოიცადე, username password მოიცა. ეხავე. მე კონტი როგორ შევქმენით? თავიდან შევქმნი. არა, იყოს ჩანალას. 1. მოდი რა ჯერ რამე სხვა დასტრიმეთ. ან თუ გინდათ მოიცადე 1. სან გინდა? მოიცა, მგონი ვიცი, ორთან League of Legends-ი კი არა. გახსენია League of Legends-ი. ორთან მან დარაწერია სადაურია ეურა.
Komara, mandun da ta sada uria eu west turatun da iteras. Moitza getkue. Ai martxniur, marjuniu. Ho, ai mand. Artaria. Masim, moitza de. Rau, rato, rastxerzo. Moitza de. Ah, moitza. Moitza, xauk meni, Aha. Eze igi. Kuela peri esari da. Hortami? Esari emain. Ho, kuela peri. Hau egin gamoidiz gaik neba. Turami gine agario da ustari mat. Eta egin akopire. Ara, da akopire. Jere gretzati da mere kopit. Egin kopit zade. Urlata? Seba. Rauhi me. Ratsa mi emaili unok, kak zdi? Ere paroli txezpul arruz. Horit ami. Ez egi. Aba eka mexe balamaz meutzti. Kamu al chemi League of Legends-dan. Da zugin da agario da ostreimot. Hada oba ikneba beru shemoa. Eha, getwe. Esegi Uai, arro lira da bat zere, amoz da hor, kingoz da hor. Arra feri, gamaz. Ha? Binuak zera? Agar jo, ginde bat? Hame hote League of Legends dita, txemi akaunti den mer gamo bit. Ahi gamo bit. Aha, moitza gamo bit, eka tau idan xeba. Oizade? Oiz, disable menu animation gamurte. Disable menu animation gamurte. Zitzka arkondez.
ჩემთან შევიდა ე. მოდი რამე სხვა თამაში დავსტრიმოთ. შევიდა. ხაი, მე მგონი შევა. გილოცა. ეხა შევქმენით ეს აკაუნთი? Disable login music. Ციჩკა გაუკეთე რა. საშინელი. ო, რანტოს საშინელი ხმაკ. არა, სტრიმში კი არა, League of Legends გამოთ. არაფერი, სო, გაჩი. ეხა იმას ხენი. სო. არ გინდა არა, შაზრი არ აქვს. რამე სხვა ვითამაშოთ. ვაიცა, CS:GO უნდა იმას ხნა მე კადმო. Counter Strike Global. ესა საიდან ჩაიწერე ბუბუ? რა ღირდა? რა $9. აუ, შანსი არ მე მაგას არ გადავ. Counter. ბაზარი არა, მოდი ჩემი გადა. ბუბუ Counter Strike-ი ნახე იმენა უფასოდ. სადა Counter Strike Global Offensive-ის იმაზე არხზე. ჯერ არ მინდა ჯერ აგარიოს ვითამაშე. Lord Kid-ა ისე ჩემ ის გამორთე რა ქვია აკაუნთი. აკაუნთი კი არა, Skype-ში შედი და შენი ის ეკრანი გამორთე. ამას პლუს დააჭირე შენ. ნუბო. შედი. ხო, შედი აქ Skype-ში. Skype-ში შედი. პლუს დააჭირე. მე stop sharing. Stop sharing, მაგ აი მან, სო მორჩა. მიდი. ფარტი მომწერე Skype-ში. მე მაწერია GK Lordi. Geos მივაწერ. Geo. აჰა. მიდი ევროპაში ხარ ხო? რაზიაში. მიდი აბა შენთან პირველი ვინ არის? ალგერიან გეიმერი ჩემთანაც გიჭედავთ? მე საერთოდ არ მიჭედავს. იმინე საერთოდ. FPS-ი მაქვს 52. ჰა. აუ, ეს 60. ოპა, ეგარი. არა, შენი.
რო არ დაისპლიტ, არას უზავდი, იცი? მეგობრებო, ას ერთი ლეველი ვარ, შემოდით. ლორკი, ხო იცი, შენი ხმა რო არ ესმით? მარტო ჩემი ხმა ესმით. იმიტომ რომ შენ ჩაწეული გაქ და Windows-ის ხმა გაქ, დესკტოპის ხმა გაქ აწეული. ვიცა, ნახო აბა, Sandro Gaming. და ბუბუ. გადაიღე ხოლმე, ლაივები კი არა და ისენი. ხო, სტრიმი არა, პროსტა ვიდეოები და დაედითე. მოგცემ links. Sandro Gaming, ის რო გაწერია, რა ქვია, League of Legends, შეცვალეთ. League of Legends. მაგაზე კი არო ამო. სტრიმის სახელი. აგარიო, გინდა მაყურებელო? აუ, რა ნუბი ხარ? ორი მაყურებელი ყავს. და ისა, თუ ძმახარ ერთი მოიცა მე დაუდეთ რა. League of Legends სტრიმი გამორთე. League of Legends კი არ გამოყო. League of Legends სახელი გადაარქვი. აიცა, ის კინი აღარა. შეჭამე, ეხა შეჭამ სტრაფად. მაგრა გიჭედავს? გაიტანეთ ე კომპიუტერი. იმიტომ რომ Wi-Fi არ მოდის კარგად. ო ჩემი ხა ამ გამწარდი ამ ეხა პირველ ადგილზე რო ავალი მედიან უბობას არ დაიწებ. გაჭმე, ოღონდ ტრიკ სპლიტი ისწავლე. ო სპლიტ ისწავლი ეხა, მაგრამ აინც. კრისტალის მე კიდე ძალიან საკაი 4000 უახლესი უნრო ორ თორთები ხო ორში უნდა გამოვიდეს ეს რა ქვია ექსკინი უნდა გამოვიდეს ორ არაგას აგვისტოს კი არა რა დეკემბერში ნოემბერში ორ ნოემბერს უნდა გამოვიდეს ექსკინი მე უკვე მაქ ჰა ეხავე რომ მოვალ განახით ძალიან მაგარი 4900 კოინი ღირდა пиратის სკინიც მაქვს ეს უძრავ ძურჩხული სკინია რა საშინელება ეგეც 4900 ოიცა სერიოზა შენ ხარ არა მოიცა ბუბუ სათხარ ბიჭო მაგას გეტყვით ოგარიო გადმოწერ ტამპერმანკი ოგარიო და აღარ გაგიჭედავთ ისე ძალიან მე ოგარიოთი ვარ შემოსული საერთოდ არ მიგედავს. სუსუ დაბლა. მარცხნივ თუ დაბლა? რა კითხვა და მარცხნივ თუ დაბლა? დაბლა მარცხნივ თუ დაბლა მარჯვნივ? აუჩ. ой. გიორგი გამერი ვიშო ვიღაც. იორგი გამერ მაჭამე ქართველი ვარ შენ. ხო, იორგი გამერია წელია, მე მაწერია გ ლორდგეო და არ მაჭმეს. აუ, არ გიჭედავთ? აუ მეც ეხა დამიწყო ლაგვა. აუ წამო რა საერთოდ რუსეთში. რუსეთში არ ჭედავს. აუ რა ვაია რუსეთი? ან საერთოდ წამო იმაში. ნორს ამერიკაში.
ჩემთან ტოდორე ვიღაცა. არა, წერან იყო ტოდორე, ეხა სხვა არის. ეხა გეტყვი. ეხარი პრაიფონი. მოიცადე, შენთან მხსკაი არის, ხო, პირველზე? მხსკაი. ხო, ჩემთანაც. არ ჭედავს. კი. გიჭედავთ? რა დაბლ სპლიტი მაჯახ. წეღან ვიყავი 400-მასაც და ვიღაცა დაბლ სპლიტი მაჯახ. რა მოხდა? აი. თქვენ ცოტა ხო არ აფრენთ, ე? როიზი რო ეს YouTube-ზე გადის. დაგერხათ. ოპა, ეგ არის. საკაიფო მაგრამ. ბიჭო, ჩიტერ კომის ბოტები მოვიდნენ? უნდა ვიყიდო. თუ მოვიდა. ვაი, მე მგონი ბოტები მოვიდნენ. მინი კლიპი მეზიზღება ყველაზე მეტად. ნაგლია, ბოტები გააუქმა. ფაკ, ალელულა. აუ, რა უქენი ბიჭო, აუ, რა ნუბები არიან. ოპა, დამეხა. რა ნუბები არიან ეშემი. აუ, რა უქნა? 4000 ვიყავი წეღან. ეს კრისტალი რა ნუბები არიან თო? უეჭველი უნდა ჩავშალო, ვაიმე და მე აი. ხო. ოპა, ჩემთან არის ანსი YouTube-ი. შემჭამენ, ვაიმე, არ შემჭამოთ ვიდეო. 364 ნასა ვარ და საჯან დაბაში ხო? სათხარ მაღლა მარჯვნივ ხო? ცემვიო. ოპა, დაბლ სპლიტი ეგრე, უნდ გადავითამაშო ეგრე. ო, რუსაჩი საქართველოსები არიან. არა, ვერ მოვასწარი, შენი ტრშლიტი უნდა ჩამეშალა. რა მხელა ხარ? არ გიჭედავთ? ე, სერიოზე შენ ხარ? აუ, როგორ ჭედავს? მე გკლორდ გეო მაწერია, მე რა მიხვდები. ოპა, ეხა აღარ მიჭედავს. მე ვარ მაღლა მარცხნივ. ბიჭო, რატო ხარ ასეთი ნუბი? სულ როგორ ჭედავ? არა, შენი ადანუბიო. ხო. ე, ჯორდანა. მოდი აქ, ჯორდანა. არა, ჯორდანამ შემჭამა. ვისა მივალ, ერთი არ მოუწია მასა. საქართველოს ნომერ 1-ის და როვა მაჭამე.
მაჭ აუ პრო მაჭამა პროსტა ნუ არა ნუბი აუ რეფშვები რა შუება გიჟები ხო არა ხართ ტიპი 70 ლევლიანი იყო და რაღაც სუ მაჭმევდა სპლიტი არ იცოდა ჯორდან მოდი რა Arwa. Ვიღაც ბუბები არიან ეს ქართველები არ რა მაგარი სკინები აქვს რაღაც მილიარდიან სკინები და ბუბები არიან. მიუწვდი აიგრე. რამხელა ხარ? ასად ხარ? ვიღაც ლლლლბგლე დავინახე. შოლე თქვენი აიგრე მოაჭრე. და ეგრე ანტიბოდიო ქართველები ბევრნი არიან მე რავი 600 იმას არ ვარ ვიცი და სად ვარ არ ვიცი მე ვარ B2-ში და მოდივარ ახლა მაღლა მარცხნივ. პირველზე არის MHS Speed 4. ახლა წდრო ვიღაც. ოჰო, რა მხილა მასა კონოთ. არა, ცოტა მაგლა შევჭამდი. არა. მე სიმართლე რომ გითხრა მოვდივარ და შემჭამეს. მე სპიდ ფორსი. და counter strike-ი რო დასტრიმოთ არა? მოდივარ, როცა ვიღაც ქართველი ნუბი არის. გასპლიტე. თამაში რო არის ეს ადამიანი. მაგრამ მე დავიწერ. მე დავაწერ საქართველო. ნუბ საქართველო ნუბ დავაწერე. ნე ნუბები არიან. ორი რაზგიზავენ? რამდენი ნაყურებელი ყავს? ორი უყურებს ახლა. დაწერე ვიხარ. ორი წამი ჩუმად მეათეზე ვარ. ორი წამი. ორი წამი. აჰა. აუჩ.
გიო, ხმას აუწიო, რომ შენი ხმაც გაიგოს მაყურებელმა. როგორც ორ თავარმა თავარი ადმინის ხმა. რასაგეთ? აუ, მოდი ალისიო ვითამაშოთ, ე? ალისიო დაწერე. და League of Legends სტრიმი შეცვალე, ალისიო დააწერე. აა, აუ, რასაც кайფო გააკეთეს. აა, crazy, არა, ფუფუაში, სამში. გამგიზონ links. Links დავდებ ჩატში. ალისიო, შემოდით, ყველა ფუფუა, ფუფუა სამში შემოდი, გიო. Links. Links ჩატში ვდებ, აიგე. ეგა თქვენმა ნუბები ხო არ ხართ ე? ვორთქი, სტრიმზე ხარ თუ სათხარ? გიო, როიცა და შენი ხმა ისმის სტრიმზე. ვორთქი, სტრიმზე ხარ თუ სათხარ? ვორთქი, გააფსი რა სტრიმიდან რა. გიო, როიცა და ბუბუ შენ ითამაშე ალისიოს. Crazy სამში შემოდი ბუბუ. ლორკი გააფსი რა სტრიმიდან რა. ბუბუ შენ ითამაშე ალისიოს. Crazy სამში შემოდი ბუბუ. მოდი, ეხა მოვიდა. ვა, მაჭამე, მაჭამე შენი. რა ლინკი ბიჭო, ალის წერტილიო დაწერე. რა ლინკი მაგას უნდა? ხო. Crazy სამში. ო, რას არ გაიწვა ის? ხო. ლორდი მაწერია მე. იცი რამდენად ისპლიტები? ო, რამდენი. აუ, აგ რაპოს ფლიტებს გავაკეთებ ჩემი ყოველას იმენა. იცი რა ლორდი მაწერია? მამონტის კინი მაქვს 75 ლევლის. აუ, აგ რაპოს ფლიტებს გავაკეთებ ჩემი ყოველას იმენა. იცი რა ლორდი მაწერია? მე ვიღაცასთან თიმერობ, ეხა პოპს დავადებ და აა, ნუბი. აი, მე ვიღაცასთან თიმერობ, ეხა პოპს დავადებ და აუ, კიდე და ერთხელ ა ყველა ამას რაპონტი ეხმარ, რაპონტია, აი ეგრე, უფ. ნუ. მე ვიღაცასთან თიმერობ, ეხა პოპს დავადებ და მოვდივარ, მოვდივარ. ყველა ამას რაპონტი ეხმარ, რაპონტია, აი ეგრე, უფ. ოპა. არა, ბიჭო, ეხა გადავალ თუ არ წები პირველზე. ო, ლორდი ვარ მე, ლორდი. არა, ბიჭო, ეხა ვინ ვიყავი? 9800 ქულა მქონდა. მასა. სათხართ, მითხარ. ლორდი ვარ მე, ლორდი. ო, შენ თორე იცი რა. ბიჭო, ეხა ვინ ვიყავი?
Gopata ase drebi. Sat khart mitkhali. 10000 ara 2000, 2. Shen, tore itsi da. Gopata ase drebi. Me mak 61000. Moqled crazy 4-ში შემოდით რა. Ხოდა 4-ში შემოდით, მან ცოტა ჭედავს მან. Ან ძალიან ელა დადის. Moqled crazy 4-ში შემოდით რა. ხოდა 4-ში შემოდით, მან ცოტა ჭედავს მან. Ან ძალიან ელა დადის. არა, შენი პოპი დამადე, საკ პოპზე არ უნდა დადგე, თორე ეგრევე შეგჭამე. ხო, პოპზე არ დაუდგეთ. ან ვირუსთან ახლოს არ დადგეთ, თორე შეგჭამს, უეჭველი. ხო. ხო, იხ. ხო, ჰიტკა არის ჩემთან. ვირუსთან ახლოს არ დადგეთ, თორე შეგჭამს, უეჭველი. ხო. ჰიტკა არის ჩემთან. ვირუსთან ახლოს არ დადგეთ, თორე შეჭამს. აბატრი ფლიტი დამადე, ბრატ. შეიძლება ყურე. მიდი. ორა. აუ რა და ფლიტი გავაკეთე. კატო ბლოკი მე ყველა. ოპი უნდა დავადო, პოპი. არა შენი. ორა. აუ რა. ამას პოპი. ფლიტი გავაკეთე. კატო ბლოკი მე ყველა. ოტო. ოპი უნდა ოპი დავადე, ოპი დავადე. ორა. ამას ფლიტი გავაკეთე. მე 1800 იმასა ვარ თქვენ. ოპი უნდა ოპი დავადე, ოპი დავადე. აუ პოპი უნდა დავადო. ჩემზე დიც. Everybody fucking shut. ე 5000 იმასა ვარ თქვენ. პოპი უნდა დავადო. ჩემზე დიც. მეცხრეზე ვარ მე ლორდით. 12000. Everybody fucking shut. ხო 12000 მაქ მასა სტრაფა და მოდი დაბლა. დაბლა მარცხნი, მარცხნი. 12000. ო, ვიხორ დავსპლიტო, ან დამერხევა, ან გადავრჩევი. ხო, 12000. მიდი, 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 გაზარ. დაბლა. დაბლა მარცხნი, მარცხნი. აუ, პოპი უნდა დავადო, პოპი, მიდი, ახლოს, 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 მიდი, ახლა. აუ, დაერხა, დაერხა, პოპს მოდე. ხო, 12000. მიდი, მიდი, მიდი. აუ პოპი უნდა დავადო, პოპი მიდი ახლოს, ახლოს, ახლოს მიდი ახლოს. თუ რაკნა, თუ ჩემი რაკნა. აი ყველა მე დავადებ. რანგები არიან, ვერ შეჭამ. აუ პოპი უნდა დავადო, პოპი. მე, რავი, 3000. თუ რაკნა, თუ ჩემი რაკნა. აი ყველა მე დავადებ. მაჭამე, სუ, სუ. რანგები არიან, ვერ შეჭამ. მიდი, მიდი, მაჭამე. მე, რავი, 3000. მოჭამე, სუ, სუ. მიდი, მიდი, მოჭამე. მოჭამე. მიდი, მოჭამე. მე ცოტა არა. რა 14000? ო, საღოთ. აბა დაერხა, დაერხა, ბიჭო, მე შეჭამე. ო, საღოთ. დაერხა. მიდი. არა, შენი მაინც ამას შეჭამო. როცა მაინც ის პატარა ნაწილი შეუჭო. დაერხა. ჩემია. 1 2 3 დუნ დუ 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 დუ. აუ, ოკეი, გადავჭამი, აკაურო. შენი მაინც ამას შეჭამო. როცა მაინც ის პატარა ნაწილი შეუჭო.
გასკდი ამჯან დაბაზე ვიკინ უმესვიში გასკდი აუ ნუბები არიან აუ გააფსით შემი კაი გასკდი ამჯან დაბაზე ვიკინ უმესვიში ხო აბა კი ლაპარაკი არა მარა თამაში ხო აბა არ გიჭედავთ ანუ არ ჭედა მან ნელა დადის რი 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 მარა ანუ არ ჭედა მან ნელა დე მე ვარ რაღაც 1000-ზე რა ვიმე რამდენი ხარ მასა სათხარდ მე რამდენი ეს რამდენი ხარ მასა რი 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 ვარი ფუკინჯე სათხარდ მე რამდენი ეს რამდენი ხარ მე რამდენიზე ხარ იო ეს ნუბები როგორ ფიგებენ თო სათხარდ მე რამდენი ეს რამდენიზე ხარ რა მოხდა რა მოხდა იო ეს ნუბები როგორ ფიგებენ თო ვერანდენეზე ხარ რა მოხდა რა მოხდა იო ეს ნუბები როგორ ფიგებენ თო რამდენი ხართ 84 ბუბუშენ რატო? რამდენი ხართ? 84? ბუბუშენ? მადვინი ვიღაც. რატო? ა, თქვენ ქრეიზი 4-ში არ ხართ? ოი, მე რამ ხელოვან ბიჭო. პირველზე ვარ. მადვინი ვიღაც. რატო? ხო, პროსტა შემჯამეს. ხარ ჩემზე 1000 პატარა დაბლ სპლიტი ისა ტრი სპლიტი მაჯახ ტრი სპლიტი კი არ პოს სპლიტი ო პროსტა შემჯამე ჩემზე 1000 პატარა დაბლ სპლიტი ისა ხო, ჰიტად ვიღაც. რა ხდება ეს? ხო, ჰიტად ვიღაც. რა? შენი ხარკი. სათხარს შენი ხარკი ოპა ეგრე ვანი სპლიტი სათხარს ვიღა გრამაგარია რა ადვილია ვანი სპლიტის და პოს სპლიტების გაკეთება ოპა ეგრე ვანი სპლიტი სათხარს ვიღა ლიგა ოფ ლეგენდის რო ა ალისია ვიღა გრამაგარია რა ადვილია ვანი სპლიტის და პოს სპლიტების გაკეთება ორი მაყურებელი ყავს. ო, ეხა მე უყურებ, მაგრამ გონი მიახვის. იეს, აუ, იმენა ჩემზე დიდებს რომ ვაჯახებ. ორი მაყურებელი ყავს. არა, შენ შეჯა. იეს, აუ, იმენა ჩემზე დიდებს რომ ვაჯახებ. ორი მაყურებელი. ო, ბომბაჩ. არა, შენ შეჯა. ო, ეხა ნახე. ო, ბომბაჩ. Every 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 everybody back in chat. Didn't didn't didn't. ო, ეხა ნახე. ო, crazy 4-ში. აუ, წამო რა crazy-ია, შენტო. აქ ძალიან ჭედავს. აი, მე crazy-ერში ვარ, გეოლდები. აუ, აკაია.
Hey, yok, sen hiç o da şeyde ol. Ara, olsun, olsun. Dora, biz kadar restartı da. Sen tam bir oldu, win al. Hey, yok, sen hiç o da şeyde ol. Bu da win al, bir oldu. Ve crazy olsun var. Erti kadar startı da. İs ara kuyu akmaz seyha çavut yeda simgere bir çarte. Rar ginda bir çöde bir loba ise. İs ara kuyu akmaz seyha çavut yeda simgere bir çarte. Da İs ara kuyu şen ila istrimi daha çere şen rogak çartuldi la idaz borze. İnkara orum ara kisi ikmaz. On live yargam oldu. Da İs ara kuyu şen ila istrimi daha çere şen rogak çartuldi. Live yapıyoruz. İnkar olur mu gerçekten? Anu, imazera kuyanu. Kuyu kuyu kadın YouTube'de gal, çarptılı. Live yara. Kohar çesun, kuyu live konuze. Koda gamo dit makede. Anu, imazera kuyanu. Kuyu kuyu kadın YouTube'de gal. An gamo ga çere tek live konuze. Kohar çesun. So egar, yeha izera kuyu live iz çaut yekmas. Ay ego ritis strima ego amotsie da chautsie subolonde chautsie da is ara kuya simgherebi charte si ara ar chautsie da simgherebi charte ubrald ara argin ara mere agar gam agar izaus khma am khas ubrald simgherebi charte goblin from Marsis. Ra ra biço çarçe. O anki. Pushing gax sof. Yo. Bottle challenge. Panda. I got broads in the land. Just a dolly in the family. Credit cards in the scammers. Hitting the licks in the van. Legacies, family. Wait and see, look like a panda. Going out like a panda. Honey killers on the helmets. Legacies, family. Wait and see, panda. Oh, we go flick and demean down. Selling ball. Çok
panda, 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 panda. I got broads in Atlanta, just to the lean the family. Credit cards and the scams, hitting the licks in the band. Legacies, family, way and see, look like a panda. Going out like a Montana, honey killers on the helmets. Legacies, family, way and see, Packers won, Danny, selling ball, candy. Been on the macho like Randy, the chopper go out to for Grammy. Big nigga pull up your bandit, movie killers understand me. I got broads in Atlanta, twisted the lean the family. Credit cards and the scammers, hitting the licks in the band. Legacy, family, why is it look like a panda? Going out like a Montana, honey killers on the hands. Legacy, family, why is it panda? Packers full, Danny, selling ball, candy. Been on the macho like Randy, the chopper go out to for Grammy. Big nigga pull up your bandit, movie killers understand me. Opa, Shenny. Erang. Erang. Ich brauch mal lang. I got broads in Atlanta, just to the lean the family. Credit cards and the scammers, hitting the licks in the family. Legacy, family, going out like a Montana, honey killers on the helmets. Legacy, family, way is it, family, Packers for Danny, selling ball. Uy, then I'm not gonna run it. The chopper go out to for granted. Then nigga pull up your bandit. Hope you killers understand me. I got broads in the line. Twisted the lean the family. Credit cards in the scam. Hitting the loose in the bandit. Legacy, family. Why is it like a bandit? Going out like a Montana. Honey killers on the hand. Legacy, family. Why is it like a bandit? Packers for Danny. Romelika, that's beautiful. May not the module around it. The chopper go out for granted. Then they can pull up your banner. Hope you killers understand me. Hey! Panda. Panda. Shame chame. So, bitch, I'm not the people who are going to get it. I get broads in Atlanta, twisted up leaning shit, sipping fountain. Credit cards and the scammers, wake up beside shit, let designer, whole bunch of ladder shit. They be acting red time, I be clapping shit. I be pulling us up in the finest shit. I got plenty of stuff, I got it, but look how I try this shit. Black and six, fountain, why is it killing no comma? Pop a perk, I got slime and gorilla, they come and kill you with bananas. For feelings, I feel it, pull up in the finest. No niggas, they come and kill you on the comma. But Broly is dancing bigger than the pound, they go out to the Grammy. But pull up your pound, pull up, I'ma flip it. I got bitches, pull up and they get it. I got niggas that's counting for digits. Say you make you a lot of new money. No killers pull off in the end of baby. CGDD pull off in the killer baby. Call a feeling, feel like gon' feel it, baby. Niggas up in the baby, gon' drill it, baby. Fuck, we gon' kill it, baby. Get it. I got broads, yeah, I get it. I got cards, yeah, shit it. This how I live. Did it all for a ticket. I play the bombs when he spinning the body, he trending. Chop the dawn, doing business in the brave. Fucking up shit, she doing the billing. I be getting to the chicken, count to the chicken, and all of my niggas are splitting. Bitch, your room is hot. Panda, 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 panda. I got broads in Atlanta. You can't. Just the lean the family. Credit cards and the scammers. Hitting the licks in the bando. Legacies, family. Way and see, look like a panda. Going out like a Montana. Honey killers on the helmets. Legacies, family. Way and see, panda. Packers for Danny. Selling ball, candy. Been on the macho like Randy. The chopper go out to for Grammy. Big nigga pull up your bandit.
Hope you killers understand me. I got broads in Atlanta. Choosing to lean the family. Credit cards and the scammers. Hitting the licks in the banner. Legacy, family. Why is it look like a panda? Going out like a Montana. Honey killers on the hands. Legacy, family. Why is it banner? Pegaswool, Danny. Orra, Shinny. May not the macho like Randy. The chopper go out for granted. Then nigga pull up your banner. Hope you killers understand me. Ara. Arshilva. Ai magra gio, me da shen bum bum, me da shen tamash. Computer ikhu argak. Atara. Didi. Ra. Khoda mere ish rakhuya, gaket da ek. Ай, да шемо ди Алиси јоши рои пови. Ра, рам хил аха. Иста лога, лога. All my damn and shame, cause they really damn. Hello? Თქვენი ხმა რო ისმის YouTube-ზე არის, ცი? What the deal? Be I got two phones, one for the plug and one for the load. I got two phones, one for the bitches and one for the dough. Think I need two more. Lamp up and I'm ring ring ring. Ვუ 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 ხალხო გამოფერა ეს. აი. Ай, гамор, ты, я, арвин, а, равина, шемодис, я. Ай, гаш,